მოხდა ის რომ იქ ხაც უნარჩვები გამოვიმუშავე, გამედიმერე საზოგადოებაში, სხვადასხვა აქტივობებში ჩავერთე, პროექტების წერაც ვისწავლეთ. როცა ქალაქში გამოვედი, იყო პრობლემები, მაგალითად გადაადგილების მიზნით, არ იყო არცათ ეს პანდუსები, მაგრამ შემდეგ ჩვენი ასეთი ხშირი გამოსვლებით გაჩნდა პანდუსები, სადაც შეიძლება გადაადგილება დამოუკიდებლად ვერ არა, მაგრამ ნაწილობრივ მაინც გამოყოფილი რო არ ვიყოთ, ასეთი საზოგადოების ასეთი რეალობის მოწყობა მინდა და ამისთვის ვიბრძვი მე, რომ ჩვეულებრივ ადამიანად მიმიღოს ყველა.